გამარჯობა, მე ნინი ვარ და ამ ვიდეოში დეტალურად აგიხსნით თუ როგორ უნდა გამოიყენოთ BioCollagen X-ის პროდუქტები. BioCollagen X-თან ერთად დაიწყება თქვენი ცხოვრების ახალი ეტაპი. ეტაპი, როცა საკუთარ თავზე ზრუნვა სასიამოვნო რუტინად გარდაიქმნება და აღდგება კანის ბუნებრივი სიმკვრივე, ელასტიურობა და ბზინვარება. თქვენი კომპლექტი განკუთვნილია 50 წლიდან გამოსაყენებლად და მოიცავს სამთვიან სახის კანის მოვლის რუტინას. პირველი და მესამე თვის განმავლობაში უნდა გამოიყენოთ BioCollagen X-ის ამპულები, კრემი ლიფტინგის ეფექტით და Anti-Age Plus კრემი. სახის დაბანის შემდეგ გადაინაწილეთ BioCollagen X-ის ამპულის შემცველობა სახეზე და ყელზე ნაზი წრიული მოძრაობით. განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ პრობლემურ ზონებს. შესაძლებელია ამპულის შიგთავსის სრულიად გამოყენება დილით, ან მისი განაწილება დილით და საღამოს. და ამ შემთხვევაში თუ გადაანაწილებთ, შეინახეთ ამპულა თავდახურულ მდგომარეობაში მშრალ ადგილას. ამპულის გამოყენების შემდეგ გამოიყენეთ კრემი ლიფტინგის ეფექტით, რომელიც უნდა გადაინაწილოთ თვალისა და ტუჩის კონტურის გარშემო. კრემი გამოიყენეთ დილით და საღამოს. Anti-Age Plus კრემიც გამოიყენება ამპულების შემდეგ. ის უნდა გადაინაწილოთ სახეზე და ყელზე დილის და საღამოს რუტინაში. არ წაისვათ სხვა დამატებითი პროდუქტი, სანამ კრემი ბოლომდე არ შეიწოვება. ახლა კი გადავიდეთ პროდუქტებზე, რომლებსაც გამოიყენებთ მეორე თვეს. ეს არის შრატი ფილერის ეფექტით, რომელსაც სახის დაბანის შემდეგ გადაინაწილებთ ნაოჭებზე. გამოიყენეთ დილით ან საღამოს. ეფექტური მოქმედებისთვის 30 წუთის განმავლობაში არ გამოიყენოთ დამატებითი პროდუქტი. ხოლო მას შემდეგ, რაც შრატი კარგად შეიწოვება, გადაინაწილებთ კრემს ფილერის ეფექტით. კრემი გამოიყენეთ როგორც დილით, ასევე საღამოს. გადავიდეთ საკვებ დანამატებზე, რომლებიც BioCollagen X-ის რუტინის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კომპონენტია. პირველი თვის განმავლობაში უნდა მიიღოთ დასალევი დანამატი, რომელიც შეიცავს ჰიალურონის მჟავას, C ვიტამინს და კოლაგენის პირველ და მესამე ტიპს. მიიღეთ დღეში ერთხელ, ჭამის შემდეგ. შეგიძლიათ დალიოთ პირდაპირ, ან გააზაოთ წყალში და სასურველ სითხეში, წვენში, სმუსში და ასე შემდეგ. მეორე თვეში გადავდივართ ანტიოქსიდანტზე, რომელიც უნდა დალიოთ 2 ტაბლეტი დღეში ორჯერ ჭამის შემდეგ, დიდი რაოდენობის წყალთან ერთად. შემდეგი საკვები დანამატი არის კოლაგენის პირველი და მესამე ტიპი და შეიცავს ჰიალურონის მჟავას. დალიეთ 2 ტაბლეტი დღეში ერთხელ ჭამის შემდეგ, დიდი რაოდენობით წყალთან ერთად. შეფუთვაში არის 60 ტაბლეტი და უნდა მიიღოთ მესამე თვის განმავლობაში. გახსოვდეთ, რომ საუკეთესო შედეგისთვის აუცილებელია რუტინის დაცვა მითითებული ინსტრუქციის მიხედვით. ეფექტის შესანარჩუნებლად კი რეკომენდირებულია კურსის პერიოდული განმეორება. ნებისმიერი შეკითხვის შემთხვევაში მოგწერეთ სოციალურ ქსელებში ან დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ დაგეხმაროთ.